როგორ ფიქრობ, აი ბოლო მოდა ამ ჰოლივუდმა შეცვალა თუ არა დამოკიდებულება, ხო? იმიტომ რომ უყურე რაღაცა პერიოდი ადამიანებს რო უყურებდი, ხომ ეპოქების მიხედვით იყო რაღაცა ცხვირის რინოპლასტიკები კეთდებოდა ერთნაირი, ძალიან ბევრი ცხვირი ერთმანეთს გავდა ხოლმე, ხო? ანუ რაღაცა ერთი ტექნიკა ქონდა ქირურგს არჩეული და აკეთებდა და რაღაცა შტამპივით ერთნაირი ცხვირები მუდმივად გამოდიოდნენ, ხო? აი რაღაც ტრენდებს, რასაც ვკარნახობს მაგალითად ჰოლივუდი, ეს აზიანებს თუ არა ადამიანებს, რას ფიქრობ ამაზე? ჩემი აზრით აზიანებს, იმიტომ რომ ეს ერთი და იგივე ფორმა და ერთი და იგივე სტილი, ჩემი აზრით ნამდვილად არ არის მოსაწონი. ანუ ჩემთვის ესთეტიური ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ყველა ინდივიდს თავისი ცხვირი და თავისი ფორმები ეკუთვნის, ჩემი აზრით, ამიტომ ეს მოდის ეს არის უფრო რა, რომ რაღაცა ცნობილი პოპულარული ადამიანი, მაგალითად ანჯელინა ჯოლის ცხვირით ბევრი მოდის ფოტოთი, რომ სგავსი ახლა მარტო ანჯელინაზე არ არის. ანჯელინა ჯოლიმ საშინელება გააკეთა ტუჩების მიმართულებით, ყველას რომ მაგნაირი ტუჩი უნდოდა და რო დაიბერეს ეს ტუჩები და დღეს საჭმელს რო ჭამენ ეს ძველად გაკეთებული ტუჩის ადამიანი ნორმას გაცდა და ეს საჭმელი რო ერთმანეთზე ეწებებათ, ვეღარ გრძნობენ უკვე სად რა აქვს და საშინელი გააკეთა. აი რაც დადებითი შემილია ვთქვა, მაინც და მაინც აღარ არის ეს მიმდინარეობა და ხალხს უფრო ბუნებრიობა, ანუ რა თქმა უნდა ცვლილება უნდათ, მაგრამ ეს ბარბინოუს არის მაინც ეს პროცენტი, მაინც კატეგორიები არის. უბრალოდ პაციენტი თავარია სწორად მივიდეს იქ, სადაც მიიღებს იმას, რაც უნდა. ხო, ეს ბარბინოუსი ბოდიში ხა ამ სიტყვის მოხმარება არ მოყავს, ძალიან მეგოიმება მე ლიჭნად რა. ხო, ინდივიდუალურია, ну, ცოტა რთული არის ესე თქმა, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი ნაკადია ადამიანების, ვისაც ხელოვნურობა მოწონს, ანუ ძველი გამონათქვამია მაინც, რომ გემოვნებაზე არ დაობენ და უბრალოდ მეც არ ვემხრობი. აი, ტიპს რო უყურებ ესე პირდაპირ ამ ფასში, ხო? და ეს რო უყურებ და ეს ნესტოები ესე რო აწეული და ეს ქვემოთ ცხვირში ყველაფერს რო ხედავ, აი ეგ როგორ შეიძლება მოგეწონოს, აი არ მესმის. ხო, ბუნებრიობისგან გადახვევა მე არ მომწონს, მეც არ მომხრობს. საშინელება არასდროს, ხო. ვცდილობ მაგიტომ რომ სულ მაქსიმალურად ბუნებრივი იყოს.